ერთი საინტერესო სიახლის შესახებ უნდა ვამცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს. სავაჭრო ცენტრ თბილისი მოლში გულში ბრენდ სანგლას ჰატის პირველი მაღაზია გაიხსნა. ადგილზე მისულ მომხმარებელს მსოფლიო წამყვანი ბრენდების მზის სათვალეების ფართო ასორტიმენტი დახვდებათ. უფრო მეტ სანგლას ჰატის შესახებ გვანცა ჩარგაზიას სიუჟეტიდან გავიგებთ სწორედ ახლა. დახვდით. საზეიმო მუსიკის თანხლებით და ლენტის გაჭრით გუში თბილისი მოლში ბრენდ სანგლას ჰატის პირველი მაღაზია გაიხსნა. ეს ბრენდი არის იტალიური ლუგზოტიკას ჯგუფის წევრი, ამ ჯგუფს ეკუთვნის ისეთი ბრენდები, როგორც არის Ray-Ban-ი მაგალითად. და სანგლას ჰატში მსოფლიოს საუკეთესო ბრენდები არის თავმოყრილი. ამჟამად 13 ბრენდი გვაქვს, ყოველ ბრენდს ზოგადად 30-ზე მეტი ბრენდი აქვს თავის პორტფოლიოში. ფიქრობთ, რომ უახლოეს წლებში არაერთ მაღაზიას იხილავს ქართველი მოყვარებელი, მაგალითად აგვისტოში ბათუმში კიდევ ერთი სანგლას ჰატი გაიხსნება. თანამედროვე ტექნოლოგიები, მაღაზიის უნიკალური დიზაინი, პრემიუმ მზის სათვალეები, თითოეულ მომხმარებელზე ორიენტირებული მოდის გამოცდილება. სწორედ ეს არის ის მთავარი პრინციპები, რასაც სანგლას ჰატი არასოდეს ღალატობს. მოხარულები ვართ, რომ სინამდვილე თალჯორჯიას მრავალფეროვან პორტფოლს კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ბრენდი შეემატა. სანგლას ჰატი მსოფლიოში ცნობილი სათვალეების ბრენდია. ჩვენთან წარმოდგენილია მსოფლიოში ცნობილი დიზაინერების უახლესი კოლექციები, ასევე ექსკლუზიური მოდელები, რომლებიც მხოლოდ სანგლას ჰატის მაღაზიებისთვის იქნება. ჩვენთან მოსულ მომხმარებელს დახვდება Ray-Ban-ის ოკლის ყველაზე დიდი არჩევანი, ასევე Versace, Burberry, Gucci, Prada, Michael's და ასე შემდეგ. მაღაზიაში მისულ მომხმარებელს ადგილზე წამყვანი ბრენდების ფართო ასორტიმენტი დახვდებათ. მზის სათვალეების მოყვარულები ერთ სივრცეში შეძლებენ აღმოაჩინონ მათ გემოვნებაზე მორგებული სხვადასხვა დიზაინის აქსესუარი. ჩემი საყვარელი ბრენდის მაღაზია სანგლასის ჰატ შემოვიდა უკვე საქართველოში, უკვე ოფიციალურად. ძალიან მიხარია, მაღაზიაში წარმოდგენილია უახლესი ბრენდის სათვალეები და მიხარია, რომ შევიდნენ ზუსტად იმ მოდელებს და ზუსტად იმ ბრენდებს, რომელიც ჩემთვის არის ყველაზე სასურველი. ძალიან მიხარია, საქართველოში გაიხსნა ეს ბრენდი, ვარეთქული მომხმარებელი, დღესაც ძალიან კარგი აქცია ჰქონდა, თოე შევიზიე და მივიდა ძალიან ბედნიერი და ძალიან მომწონს, რომ ესეთი მრავალფეროვანი არჩევანი აქვს ბრენდები, სადაც საქართველოში ძალიან იშვიათია და გიჭირს ხოლმე ამიტომ სათვალეების არჩევა. აღსანიშნავია, რომ ბრენდი სანგლას ჰატი 1971 წელს გამოჩნდა ბაზარზე და მსოფლიოს მასშტაბით უკვე 3000-ზე მეტი მაღაზიით არის წარმოდგენილი. დაარსების დღიდან ბრენდი ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად და პოპულარულ ადგილად იქცა მზის სათვალეების მოყვარულთათვის. სავაჭრო ცენტრ თბილისი მოლში მდებარე სანგლას ჰატის მაღაზია ერთგულ მომხმარებელს უგზავნიდება.